სტრასბურგის სასამართლო ქართული სახელმწიფოს პასუხების მოლოდინშია წამება არაადამიანური მოპყრობა და ბავშვების დამცირება. ნინოწმინდის პანსიონში არასრულწლოვნებზე ძალადობის საქმეს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო განიხილავს. სტრასბურგიდან საქართველოს ხელისუფლებას უკვე გადმოეგზავნა შეკითხვები არაადამიანურ მოპყრობაზე, რასაც ნინოწმინდის პანსიონის ბავშვები წლების განმავლობაში განიცდიდნენ. ყოფილმა აღსაზრდელებმა ევროსასამართლოს მას შემდეგ მიმართეს, რაც ქვეყნის შიგნით სამართალი ვერ იპოვეს. ირაკლი ბახტაძე მუშაობს თემაზე და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ირაკლი, რა მოლოდინი აქვს უფლებადამცველებს და თუ არსებობს ვადა, რა დროშიც სახელმწიფომ პასუხები სტრასბურგში უნდა გადააგზავნოს? Vada ნამდვილად არსებობს, თუმცა კონკრეტული ვადის შესახებ ჩვენთვის ბუნებრივი აუცნობია. Სწორედ ამ ვადაში უნდა მიაწოდოს ქართულმა მხარემ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს დოკუმენტი, სადაც უნდა იყოს გაწერილი იმ კითხვებზე პასუხები, რომლებიც ადამიანის უფლებათა ევროპულმა საქართველოს მხარეს გადმოუგზავნა. ნინოწმინდის ბავშვები საქართველოს წინააღმდეგ, ასე ქვია საქმეს, რომლის განხილვაც უკვე დაიწყო სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ და ახლა სწორედ საქართველოსზეა ჯერის იმ კითხვებს უნდა გასცემ პასუხები, რომლებიც აინტერესებს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მოსამართლებს. საქმე დაიწყო მას შემდეგ, რაც ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონატის აღსაზრდელებმა დაიწყეს გამოძიება და ამ საქმეს ყავს 5 მომჩივარი, სწორედ მათი ჩვენების საფუძველზე დაიწყო ამ კონკრეტულმა სასამართლომ გამოძიება. უნდა აღენიშნოს ისიც, რომ საინტერესოა ახლა თუ ამ კითხვებზე რა პასუხებს გასცემს ქართული მხარე, რადგან პირველივე დღიდან ტენდენციური იყო ქართული ოცნების დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ აღსაზრდელები პირდაპირ საუბრობდნენ არაადამიანურ მოპყრობაზე. საქართველოს საპატრიარქოს პატრონაჟის ქვეშ მყოფი პანსიონატის მიმართ, თუ ამის მიუხედავად საქართველოს ხელისუფლება ამტკიცებდა, რომ ეს იყო გამოგონილი ამბები მედიის წარმომადგენლების მხრიდან. ამის შემდგომ უკვე სახალხო დამცველმა მოითხოვა ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონატში შესვა, თუმცა ამის შესაძლებლობა მაშინ არ მიეცადა. ბუნებრივი, ამის შემდგომ უფრო მეტი ბევრი კითხვა გაჩნდა, თუ რა ხდებოდა რეალურად იმ დაწესებულებაში, რომელიც ყველასთვის იყო დახურული. ამის შემდგომ უკვე მოლაპარაკებების საფუძველზე და მას შემდეგ, რაც საერთაშორისო ორგანიზაციებმა დაიწყეს მოკვლევა ამ აღსაზრდელების საქმეებზე, უკვე იძულებულები გახდნენ, რომ შესულიყო შიდა სივრცეში სახალხო დამცველის წარმომადგენლები და უნდა აღენიშნოს ისიც, რომ გარდა არაადამიანური მოპყრობისა, შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს არაერთი საქმე, რომელზეც საუბარია გაუპატიურების ფაქტებზე. თუმცა ამ დროის განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ აღსაზრდელები პირდაპირ საუბრობენ გაუპატიურების არაადამიანური მოპყრობის დამამცირებელი მიდგომის მათ მიმართ, ეს საქმე ამ დროის განმავლობაში არის თაროზე შემოდებული. საქმის განხილვა საფარმა დაიწყო და შესაბამისად საჩივრები საფარმა გააგზავნა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. ახლა ჯერი უკვე ქართულ მხარეზეა, მათ უნდა გაუგზავნონ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს კითხვებზე პასუხები და საინტერესოა თუ რა შინაარსის იქნება ეს დოკუმენტი. საფარმა ნინოწმინდის ყოფილი ბენეფიციარის 5 ბენეფიციარის სახელით მიმართა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. ეს ბავშვები არიან მოსარჩელეები. მათ ისინი არიან ამ ეტაპზე მოწმეები სისხლის სამართლის საქმეში, სადაც მათ განაცხადეს, რომ წლების განმავლობაში, როცა ისინი იზრდებოდნენ ნინოწმინდის პანსიონატში და ცხოვრობდნენ იქ, მათ მიმართ ადგილი ჰქონდა სისტემურ არაადამიანურ მოპყრობას. არც ერთი ჩემი დასაცავი პირი დაზარალებულადაც კი არ არის ცნობილი. ამიტომ ჩვენ მივმართეთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, რომელმაც ეს საქმე განსახილველად უკვე მიიღო, რაც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს გადაუგზავნა შეკითხვები ამ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით და გარკვეული პერიოდის შემდეგ უკვე მიიღებს გადაწყვეტილებას. გამოძიება ნამდვილად მიმდინარეობს გაუმართლებელი გაჭიანურებით. რამდენიმე წელია გასული გამოძიების დაწყებიდან და არანაირი შემაჯამებელი გადაწყვეტილება სახელმწიფოს არ მიუღია. იმის შემდეგ, როდესაც დაზარალებულის ადვოკატები ვითხოვდით საქმის მასალებს, ჩვენ გვქონდა შეზღუდვა საქმის მასალებზე. ჩვენ ახლაც არ გვაქვს უყოფილი ინფორმაცია, რა ხდება გამოძიებაში და როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან ესეთი მწირი და შაბლონური პასუხებს ვისმენთ, ხოლო რომ მიმდინარეობს გამოძიება. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა მხარემაც დაიწყო ბუნებრივი ამ საქმეზე გამოძიება, ამ დროის განმავლობაში საქმის მასალები, რომელზეც რეალურად რომლის მთავარი მოწმეები თავად დაზარალებული ახსაზრდელები არიან, პირდაპირ მიუთითებენ იმ ადამიანების სახელს და მგვარებს, რომლებიც მათ მიმართ ახორციელებდნენ არაადამიანურ მოპყრობას, ამ დროის განმავლობაში არ არიან დაკავებული და მეტიც არც ერთი პირი, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ისინი იყვნენ დამამცირებელი მოპყრობის მსხვერპლი, ამ დრომდე ქართულ მხარეს დაზარალებულად კი არ უცნია. შესაბამისად, ეს საქმე უკვე ახლა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოშია და საინტერესოა, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საბოლოო ჯამში ევროპული სასამართლო.